თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტი უფროს კლასელებს ინტელექტუალური კოლაიდერში მონაწილეობის მისაღებად იწვევს. შეჯიბრება საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში გამართება. გამარჯვებული სკოლის გუნდის წევრები ხელმძღვანელ მასწავლებელთან ერთად ჟენევაში ბირთვული კვლევების ევროპულ ცენტრში გამგზავრებიან. ინტელექტუალურ შეჯიბრებაში მონაწილეობის მსურველებმა განაცხადი 20 თებერვლამდე თავისუფალი უნივერსიტეტის ვებგვერდზე მითითებული ელექტრონული ფოსტის მისამართი უნდა გააგზავნონ. აინტერესებს საბუნებისმეტყველო დარგები, ფიზიკა, ეს შეიძლება სკოლებს შორის, ვინც გამოიმარჯვებს და ვისაც ეს აინტერესებს, ალბათ ძალიან სასიამოვნო, ეს არის რამდენიმე დღიანი ვიზიტი ცენტრში, ჟენევაში, სადაც ისინი შეძლებენ მოინახულონ დიდი ადრონული კოლაიდერი. ბუნებრივი კოლაიდერისა იქნება მრავალპროფილიანი, ეს არ იქნება არა მარტო ფიზიკა, მათემატიკა, ბიოლოგია და ქიმია, აქ იქნება კითხვები დასმული, სხვადასხვა სახის კითხვები, რომელიც უფრო აზროვნებაზე იქნება გათვლილი და ყველა ახალგაზრდას ექნება საშუალება გამოამჟავოს თავისი ინტელექტი.